ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში შინაგან საქმე და სამინისტროს ორმა თანამშრომელმა, რომელიც ციურიხში სოზარს უბარისა და ჟურნალისტ ვახტანგ კობახიძის შეხვედრის ჩაწერას ცდილობდნენ, სამი კვირა შვეიცარიულ ციხეში გაატარეს, შემდეგ კი საქართველოში იყვნენ დეპორტირებულები. გაზეთ ნოიე ციურიხერ ცაიტუნგის ცნობით, შემთხვევა აპრილში მოხდა. სოზარს უბარი ვახტანგ კობახიძეს 11 აპრილს ციურიხის სასტუმრო მარიოტში ხვდებოდა. სტატიის ავტორი სილვია შტიოპერი წერს, რომ შეხვედრას საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტროს ორი თანამშრომელი საკმაოდ დაუფარავად იღებდა. ისინი ჩამწერი მოწყობილობიანად ადგილზე დააპატიმრეს, შემთხვევა გაზეთ შვეიცარიის უშიშროების სამსახურმაც დაუდასტურა. ავტორი ამბობს, რომ ეს უცხოეთში მყოფი ოპოზიციონერი პოლიტიკოსების ფარული მოსმენის პირველი შემთხვევა არ არის და 2010 წელს ბერლინის სასტუმრო ადლონში შემდგარი შეხვედრის ჩანაწერს იხსენებს, რომელიც ქართულ მედიაში გამოქვეყნდა.